განვაგრძობთ ჩვენს ვიდეო ლექციას. ჩვენი მომდევნო საკითხი არის საერთაშორისო ურთიერთობების აქტორები. Როგორც ჩვენ პირველივე ლექციაზე ვისაუბრეთ, საერთაშორისო ურთიერთობებში შესაძლებელია საერთაშორისო ურთიერთობები განვარტოთ როგორც სფერო, რომელიც წარმოადგენს სხვადასხვა საერთაშორისო აქტორების ინტერაქციის გარკვეულ არეალს. ამ თვალსაზრისით ჩვენ პრინციპში განვიხილეთ კიდეც ორი ესეთი განსხვავებული მიდგომა. პირველი მიდგომის თანახმად, ლიმიტირებული ვიწრო მიდგომის თანახმად, საერთაშორისო ურთიერთობების მთავარი აქტორები არიან სახელმწიფოები და შესაბამისად საერთაშორისო ურთიერთობების როგორც აკადემიური დისციპლინის კვლევის ძირითადი საგანი არის სახელმწიფოთა შორის არსებული ურთიერთობები, მაგრამ მეორე უფრო ფართო გაგების თანახმად საერთაშორისო ურთიერთობებში აქტორების სტატუსი იმსახურებენ არამხოლოდ სახელმწიფოები, არამედ მაგალითად საერთაშორისო ორგანიზაციები, მრავალეროვნული კორპორაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, გარკვეული ინდივიდები, გარკვეული თუნდაც ტერორისტული დაჯგუფებები და ასე შემდეგ. ანუ აი ორი განსხვავებული მიდგომის თანახმად შეიძლება ითქვას, რომ რეალურად საერთაშორისო ურთიერთობები შესაძლოა განვიხილოთ როგორც სფერო, რომელიც ერთი მხრივ ორიენტირებული არის სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებზე, ხოლო მეორე მხრივ ის არის ორიენტირებული სხვა არასახელმწიფოებრივი აქტორების შესწავლაზე. Როგორც ჩანს ჩვენი სლაიდიდანაც, საერთაშორისო ურთიერთობების აქტორები, რა თქმა უნდა, ძირითადი აქტორები საერთაშორისო ურთიერთობებში არიან სახელმწიფოები. ნებისმიერი შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, თუ რა პოზიციიდან უყურებთ საერთაშორისო ურთიერთობებს, უყურებთ მას როგორც, ასე რომ, მიუხედავად იმისა, თუ რომელ მიდგომას ზე გავაკეთებთ აქცენტს, სახელმწიფო პრინციპში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქტორი საერთაშორისო ურთიერთობების, იმიტომ რომ სწორედ სახელმწიფოების შორის არსებული ინტერაქციების და ამ ფორმების შესწავლა არის ძირითადი საგანი საერთაშორისო ურთიერთობების როგორც აკადემიური დისციპლინის. სახელმწიფოების მაგალითი შეიძლება იყოს, თქვათ, ხომ, ძალიან ბევრი მაგალითი შეიძლება ავიღოთ, საქართველოს, საფრანგეთი, როგორც ვთქვათ, გარკვეული ემპირიული მაგალითები ტერმინის სახელმწიფო. რეალურად საერთაშორისო პოლიტიკაში სახელმწიფოები ერთმანეთისგან განსხვავდებიან რამდენიმე კრიტერიუმის მიხედვით. შესაძლოა საერთაშორისო პოლიტიკაში არსებობდნენ სახელმწიფოები, რომლებიც არიან მატერიალური თვალსაზრისით, ანუ ეკონომიკური და სამხედრო კომპონენტების კუთხით უფრო ძლიერი სახელმწიფოები. ამ ლოგიკით თუ გავყვებით ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობების აქტორები, ანუ სახელმწიფოები შესაძლოა განვასხვაოთ ერთმანეთისგან მათი შესაძლებლობების მიხედვით, ანუ შეიძლება იყვნენ ძლიერი, დიდი და პატარა სახელმწიფოები. როგორც წესი, როდესაც საუბარი არის საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში დიდსა და პატარა სახელმწიფოებზე, ხშირ შემთხვევაში დიდი არის ხოლმე, თუმცა არა ყოველთვის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში დიდი არის სინონიმი ძლიერი სახელმწიფოსი, ანუ იმ სახელმწიფოსი, რომელსაც შეუძლია მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს საერთაშორისო პოლიტიკურ პროცესებზე, არა მხოლოდ პოლიტიკურ პროცესებზე, ხოლო პატარა ხშირ შემთხვევაში ხდება სინონიმი სუსტი აქტორისა საერთაშორისო სისტემაში, როდესაც პირიქით სხვა აქტორები, სისტემის სხვა აქტორები, ამ შემთხვევაში უფრო ძლიერი სახელმწიფოები, უფრო მეტად ახდენენ გავლენას პატარა სახელმწიფოს ქცევაზე, ვიდრე თქვა თვითონ პატარა სახელმწიფო ახდენს გავლენას დიდი სახელმწიფოების ქცევაზე. ანუ საერთაშორისო სისტემა უფრო მეტად განსაზღვრავს და სისტემის აქტორებს შორის ინტერაქცია უფრო მეტად განსაზღვრავს პატარა სახელმწიფოების გაუშვათ საგარეო პოლიტიკურ ქცევას, ვიდრე საერთაშორისო სისტემა განსაზღვრავს დიდი სახელმწიფოების საგარეო პოლიტიკურ ქცევას. ანუ ამ ლოგიკით სახელმწიფოები ერთმანეთისგან განსხვავდებიან სწორედ შესაძლებლობების მიხედვით. მაგრამ არის მეორე ისეთი უფრო მეორე მიდგომა, რომელიც უფრო ახლოს დგას
საერთაშორისო სამართალთან, რომლის მტკიცებითაც სახელმწიფოები ერთმანეთისგან პრინციპში სამართლებრივი სტატუსის მიხედვით ისინი ერთმანეთისგან არ განსხვავდებიან, ანუ ერთია, რომ სახელმწიფოები ერთმანეთისგან განსხვავდებიან შესაძლებლობების მიხედვით, არიან ძლიერი და სუსტი სახელმწიფოები, მაგრამ მეორეა, რომ სახელმწიფოები საერთაშორისო სამართლებრივი თვალსაზრისით არიან აბსოლუტურად თანასწორ უფლებიანი, თანაბარი უფლებების მატარებელი საერთაშორისო სისტემაში. Პირველი მიდგომა, ანუ მიდგომა, რომელიც სახელმწიფოებს ერთმანეთისგან განასხვავებს შესაძლებლობების მიხედვით, არის უფრო ორიენტირებული საერთაშორისო პოლიტიკის რეალისტურ გაგებაზე, და მეორე მიდგომა არის უფრო და ორიენტირებული საერთაშორისო ურთიერთობების სამართლებრივ, საერთაშორისო სამართლებრივ ასპექტებზე. Realurat, საერთაშორისო სისტემის ეს მთავარი აქტორები, სახელმწიფოები ერთმანეთისგან, სახელმწიფოები, ეს არის ის პოლიტიკური ერთეულები, რომელსაც აქვს რამდენიმე ისეთ დამახასიათებელი ნიშანი. სახელმწიფო, თითქმის ყველა სახელმწიფო საერთაშორისო, თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებში, თითქმის ყველა სახელმწიფო არის მატარებელი შემდეგი ნიშნების. პირველი, ამ სახელმწიფოებს აქვთ საკუთარი ტერიტორია, ან ტერიტორია, რომელზეც ვრცელდება ამ სახელმწიფოს იურისდიქცია, და სახელმწიფოები ბუნებრივად ტერიტორიების მიხედვით ერთმანეთზე განსხვავდებიან. არიან სახელმწიფოები, რომლებსაც აქვთ ძალიან მცირე ტერიტორია, და არიან სახელმწიფოები, რომლებსაც ვთქვათ უჭირავთ ორი კონტინენტი, რომელსაც აქვს ტერიტორია გადაჭიმული ორ კონტინენტზე. მაგალითად, რუსეთის ფედერაცია არის ამის კარგი მაგალითი, რომელსაც უზარმაზარი ტერიტორია გააჩნია. Არიან ასევე ერთ-ერთი ისეთი დამახასიათებელი ნიშანი ნებისმიერი სახელმწიფოს, ეს არის ის, რომ სახელმწიფოს ჰყავს საკუთარი მოსახლეობა, ანუ მოქალაქეები, რომლებზეც ვრცელდება ის იურისდიქცია და ის შიდა სამართლებრივი ნორმები და შიდა სამართლებრივი პრინციპები, რაზეც ეს კონკრეტული სახელმწიფო დგას. გარდა ამისა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი ნიშანი ნებისმიერი სახელმწიფოსი, ეს არის სუვერენიტეტის იდეა, ანუ სუვერენიტეტი გულისხმობს, რომ სახელმწიფო დამოუკიდებელია მის საშინაო და საგარეო საქმეებში, ანუ ეს არის სუვერენიტეტის ცნება, ნებისმიერ სახელმწიფოს აქვს დამოუკიდებლობის გარკვეული ხარისხი მის შიდა და საგარეო საქმეებთან მიმართებაში. სუვერენიტეტის ცნება არის ერთ-ერთი ეს ფუნდამენტური ცნება, ზოგადად საერთაშორისო სისტემაში, იმ სისტემაში, რომელიც არის სახელმწიფო ცენტრული, რადგან სწორედ სუვერენული სახელმწიფოების არსებობის იდეა ხდება, ესე ვთქვათ, ხდება, არის ერთ-ერთი ცენტრალური კონცეფცია საერთაშორისო პოლიტიკის რეალისტურ და ლიბერალურ და სხვათაშორის კონსტრუქტივისტურ გაგებებშიც კი, თუმცა ბუნებრივია სუვერენიტეტისადმი დამოკიდებულება ამ თეორიებში არის განსხვავებული. ჩვენ ამ საკითხებზე მოგვიანებთ, როდესაც თეორიების მიმოხილვაზე გვექნება ლექცია, იქ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. თუმცა სუვერენიტეტ სახელმწიფოთა სუვერენიტეტს, ანუ იმას, რომ სახელმწიფოები ერთმანეთისგან დამოუკიდებელნი არიან და სახელმწიფოები თავისუფალნი არიან, სახელმწიფოები მათ საშინაო და საგარეო საქმეებში ჩარევისგან, როგორ თქვა, რა თქმა უნდა, ეს საუბარი არის თეორიულ დონეზე. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი, რაც განსაზღვრავს კიდეც საერთაშორისო პოლიტიკის ხასიათს და ძირითად თავისებურებებს. Realurat, suverenitetis principii, anu ison sakhantsipo damoukidebelia mis shida da sagaro sakmebshi, principshi upro principat rcheba, sinamdviloshi saertashviliso urtiertobebis istoria საკმაოდ არის გაჯერებული ძალიან ბევრი შემთხვევით, როდესაც სუვერენიტეტის ცნება არ ყოფილა ისეთი აბსოლუტური, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. სინამდვილეში ძალიან ხშირ შემთხვევაში სახელმწიფოებს განუხორციელებიათ, სახელმწიფოს, რომელიმე კონკრეტულ სახელმწიფოს განუხორციელებიათ კიდეც მეორე სახელმწიფოს საშინაო საქმეებში ჩარევა, და ამის ფაქტები ძალიან ბევრი არის მსოფლიო ისტორიაში. ჩარევა განუხორციელებია, როგორც შიდა პოლიტიკური დესტაბილიზაციის მიღწევის მიზნით და გარკვეული ფორმებით თუ მეთოდებით, ასევე სამხედრო, თუნდაც ეკონომიკური და სამხედრო გზით ინტერვენციის მეშვეობით. ასევე ძალიან ბევრი მაგალითი არის საერთაშორისო ურთიერთობების ისტორიაში, როდესაც ერთ სახელმწიფოს მოუხდენია გავლენა მეორე სახელმწიფოს საგარეო ქცევაზე, ან საგარეო პოლიტიკურ ქცევაზე, სწორედ გარკვეულწოდებით სუვერენიტეტის პრინციპის შელახვის გზით. თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებში დამკვიდრებული ჰუმანიტარული ინტერვენციის ცნება, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული ტერმინი და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საკამათო ტერმინი ხდება 90-იან წლებში, ანუ ცივილ მომზადებულობის შემდეგ, არის გარკვეულწილად განიხილავენ კიდეც, როგორც ერთ-ერთ იმ კონცეფციას, იმ პრინციპს, რომელიც გარკვეულწილად ეწინააღმდეგება კიდეც სუვერენიტეტის, ანუ სხვა სახელმწიფოს შიდა და საგარეო საქმეებში ჩაურევლობის იდეას.
გარდა ამისა, გარდა ტერიტორიისა, მოსახლეობისა და სუვერენიტეტის იდეისა, ერთ-ერთი ძირითადი ესე დამახასიათებელი თავისებურება, რაც ნებისმიერ სახელმწიფოს აქვს, ეს არის ის, რომ ეს სახელმწიფო, ანუ ამ სახელმწიფოს სუვერენიტეტი უნდა აღიარებული უნდა იყოს სხვა სახელმწიფოების მიერ. შესაბამისად, დამოუკიდებელ, ანუ სუვერენულ სახელმწიფოთა, სუვერენული სახელმწიფოები, როგორც ესე არიან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წევრები. Ანუ აღიარება, საერთაშორისო აღიარება არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, უმნიშვნელოვანესი თვისება, ნიშანი თანამედროვე სახელმწიფოსი. შესაბამისად, გარკვეულწილად ამ კუთხით შესაძლოა აიხსნას კიდეც ცალკეული სახელმწიფოების მისწრაფება, არაღიარებული სახელმწიფოების მისწრაფება, რომ როგორმე შეძლონ, რაც შეიძლება მეტი, თქოს საერთაშორისო, რაც შეიძლება მეტი სახელმწიფოს მიერ საერთაშორისო აღიარების მიღწევა, რაც შეიძლება მეტად შეძლონ, რომ მათი სტატუსი, როგორც სახელმწიფოების სტატუსი, აღიარებულ იქნას საერთაშორისო საზოგადოების, რაც შეიძლება მეტი წევრის მიერ. Ასე რომ, სახელმწიფო, მიუხედავად აი ამ პრინციპ ჩვენ თავხდებით იმაზე, რომ სახელმწიფოები არიან საერთაშორისო ურთიერთობების ძირითადი აქტორები და მიუხედავად იმისა, რომ ეს აქტორთა არეალი საერთაშორისო ურთიერთობებში გაფართოვდა, განსაკუთრებით 70-იანი წლების და აი მსოფლიო ტერმინის, მსოფლიო პოლიტიკა დამკვიდრების შემდეგ, რეალურად სახელმწიფოები კვლავ ინარჩუნებენ ცენტრალურ პოზიციას და აკადემიური პუბლიკაციების, აკადემიური კვლევების ძირითადი ნაწილი საერთაშორისო ურთიერთობებში კვლავ ორიენტირებული არის სახელმწიფოთა შორისი ურთიერთობების ანალიზსა და აღწერაზე. ანუ დისციპლინა, მიუხედავად ეს აქტორთა პლურალიზმისა დისციპლინის ფარგლებში, კვლავ გარკვეულწილად ინარჩუნებს ამ სახელმწიფო ცენტრულ ფოკუსს. Გარდა სახელმწიფოსი, საერთაშორისო ურთიერთობების აქტორებში არიან საერთაშორისო ორგანიზაციები, აქ საუბარი არის სახელმწიფოთა შორის ორგანიზაციებზე. ერთ-ერთი აი ამ ორგანიზაციებიდან შეიძლება განვიხილოთ, თქვა, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია. რეალურად საერთაშორისო ორგანიზაციების რაოდენობა განსაკუთრებით იზრდება სწორედ მეოცე საუკუნეში. დღეს საერთაშორისო ორგანიზაციები არსებობს თითქმის ყველა სფეროში სახელმწიფოთა შორისი ინტერაქციის, როგორც იქნება პოლიტიკური ურთიერთობები, ეკონომიკური ურთიერთობები, არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელიც უშუალოდ ორიენტირებულია, ვთქვათ, კულტურული ურთიერთობების თუ კულტურულ სფეროზე, არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელიც ფოკუსირებული არის გარემოს დაცვის საკითხებზე და ასე შემდეგ. ანუ რეალურად საერთაშორისო ორგანიზაციების რაოდენობა და ასევე მათი გავლენა საერთაშორისო ურთიერთობებში მკვეთრად იზრდება. შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებით ეს ტენდენცია შესამჩნევი ხდება ცივი ომის დასრულების შემდეგ. ასევე საერთაშორისო ურთიერთობების მნიშვნელოვან აქტორებად შეიძლება მოიაზრდეს მრავალეროვნული კორპორაციები, როგორც არის თქვა Coca-Cola, Sony. ეს არის ფინანსური, გარკვეულწილად ფინანსური ეკონომიკური ინტერესების მატარებელი ორგანიზაციები, საერთაშორისო აქტორები, რომლებიც გარკვეულწილად ახდენენ გარკვეულ მნიშვნელოვან გავლენას საერთაშორისო ურთიერთობებზე და შესაბამისად აი მათი აი გავლენებიდან გამომდინარე ცალკეული კვლევარები საერთაშორისო ურთიერთობების თვლიან, რომ ეს არიან ი ტიპის აქტორები, რომელთა შესწავლას აქვს გარკვეული მნიშვნელობა დისციპლინის ფარგლებში. ასევე შეიძლება განვიხილოთ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ასევე არიან საერთაშორისო ურთიერთობების აქტორები, მაგალითად საერთაშორისო წითელი ჯვარი, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაცია, თუმცა ჩვენ ხშირად გავიგებთ თუ ხშირად ხსმენია ხოლმე ამ ორგანიზაციის აქტიურობების თუ აქტივობების შესახებ სხვადასხვა კონფლიქტურ ზონებში. ასევე Greenpeace, რომელიც ძირითადად დაკავებული არის გარემოს დაცვის საკითხებით. ანუ რეალურად თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობების აქტორებს შორის, კიდევ ერთხელ გავმეორდეთ, მთავარი აქტორის სტატუსი ინარჩუნებს კვლავ სახელმწიფო და ეს ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ სახელმწიფო არის სწორედ ის ძირითადი აქტორი, რომელიც პრინციპულად განსაზღვრავს საერთაშორისო ურთიერთობების ხასიათს და თანამედროვე საერთაშორისო სისტემაში მიმდინარე პროცესების ძირითად დინამიკას, იმიტომ რომ სწორედ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები არის ძირითადი, ასე ვთქვათ, ძირითადი პროცესი, რომელიც ახდენს გავლენას საერთაშორისო სისტემის ფუნქციონირებაზე. თუმცა სახელმწიფოების მიღმა არსებობენ საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ბუნებრივი არიან სახელმწიფოთა
თანხმობის შედეგად მიღებული საერთაშორისო წარმონაქმნები, თუმცა არსებობს გარკვეული თეორიული მოსაზრებები, რომელთა თანახმადაც საერთაშორისო ორგანიზაციები ჩვენ შემთხვევაში იძენენ დამოუკიდებელ ფუნქციებსაც და ისინი ახერხებენ სახელმწიფოებისთვის ხელსაყრელი საერთაშორისო ურთიერთობებში სახელმწიფოებისთვის ხელსაყრელი გარემო პირობების შექმნას და საერთაშორისო ორგანიზაციები ხელს უწყობენ როგორც საერთაშორისო თანამშრომლობას სახელმწიფოებს შორის, ასევე ქმნიან გარკვეულ ინსტიტუციონალურ მექანიზმებს სახელმწიფოთა შორისი კომუნიკაციისთვის და ასევე ისინი ხელს უწყობენ საერთაშორისო პოლიტიკაში სახელმწიფოებს შორის უნდობლობის ფაქტორის გარკვეულწილად შემცირებას. ანუ მარტივად რო ვთქვა, საერთაშორისო ორგანიზაციები ხელს უწყობენ საერთაშორისო ურთიერთობებში ერთ-ერთი მთავარი პრობლემატიკის, სახელმწიფოთა შორისი თანამშრომლობის პრობლემატიკასთან მიმართებაში საერთაშორისო გარემოს ადაპტაციას. ასევე საერთაშორისო აწარმოებს ჩვენ შეიძლება განვიხილოთ რავალეროვნული კორპორაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ბევრი სხვა. თუ რომელი აქტორები შეიძლება იყვნენ კიდე მნიშვნელოვან აქტორთა სიაში საერთაშორისო ურთიერთობებში, ამაზე უკვე სემინარის ფარგლებში ვისაუბრებ. მე შევეცდები ახლა შევაჯამო ეს ძირითადი თემები, რადგან ჩვენ ამ ვიდეო ლექციის ფარგლებში მქონდა საუბარი. როგორც მოგესმებათ, დღევანდელი ჩვენი ვიდეო ლექციის ძირითადი თემა იყო საერთაშორისო სისტემა და აქტორები. და ამ თემების ფარგლებში ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად სისტემის დეფინიციაზე, ანუ რას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ საერთაშორისო სისტემაზე. ასევე ვისაუბრეთ სისტემური მიდგომის მნიშვნელობაზე საერთაშორისო ურთიერთობებში და გარკვეულწილად ნახეთ განსხვავება ატომისტურ და ჰოლისტურ მიდგომებს შორის საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში. ასევე ვისაუბრეთ სისტემის სტრუქტურასა და სისტემის სტაბილურობაზე, ანუ ვისაუბრეთ თუ რა ურთიერთმიმართება, ან რა თეორიული არგუმენტები შეიძლება არსებობდეს სისტემის სტრუქტურასა და სისტემის სტაბილურობა, სისტემის სტრუქტურის ურთიერთმიმართებაზე სისტემის სტაბილურობასთან. გამოყავით რამდენიმე კონფიგურაციის საერთაშორისო სისტემა, მათ შორის უნიპოლარული, ბიპოლარული და მულტიპოლარული, და ნახეთ ის ძირითადი მახასიათებლები, რაც გააჩნია ამ ტიპის სისტემებს. ასევე ვისაუბრეთ მულტიპოლარული, ბიპოლარული და უნიპოლარული სისტემების ურთიერთმიმართებაზე სისტემის სტაბილურობასთან და განვიხილოთ რამდენიმე თეორია ისტორიული მაგალითების მოშველიებით და ბოლოს, თუ ჩვენი საუბრის ბოლო ნაწილი დაეთმო საერთაშორისო ურთიერთობების აქტორების მიმოხილვას. რაც შეეხება სადისკუსიო კითხვებს, რაზეც მე მინდა რომ თქვენ იფიქროთ და შემდეგ ეს კითხვები ჩვენ განვიხილოთ სემინარის ფარგლებში. ეს არის ესეთ სამი ძირითადი კითხვა. პირველი, რაც მე მაინტერესებს, არის შემდეგი კითხვა: რა კრიტერიუმებზე დაყრდნობით შეიძლება მივიჩნიოთ რომელიმე სახელმწიფო ძალის პოლუსსა თანამედროვე მსოფლიოში? ანუ ჩვენ ერთი თქვით, რომ საერთაშორისო სისტემაში ძალის კონფიგურაციას, სტრუქტურის კონფიგურაცია დამოკიდებული არის იმაზე, თუ როგორ არის ძალა განაწილებული, ანუ ძლიერება, და თქვით, რომ საერთაშორისო სისტემა შეიძლება იყოს უნიპოლარული, ბიპოლარული ან მულტიპოლარული. თუმცა ამ შემთხვევაში კითხვა ეხება სწორედ საკითხს, თუ როგორ უნდა განსაზღვროთ, ან როგორ უნდა შევაფასოთ სახელმწიფო ძალის პოლუსად, ანუ რა კრიტერიუმები არის ამისათვის, იმისთვის საჭირო, რომ რომელიმე სახელმწიფო მივიჩნიოს ძალის პოლუსად თანამედროვე საერთაშორისო სისტემაში. ამ კრიტერიუმებთან ჩვენ აქცენტები გავაკეთეთ სამხედრო და ეკონომიკურ კომპონენტებზე, თუმცა მე მინდა თქვენ კრიტიკულად იფიქროთ ამ საკითხზე, არის თუ არა ეს მხოლოდ ის კომპონენტები, რაც მნიშვნელოვანად განსაზღვრავს ძლიერების საკითხს საერთაშორისო თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებში. მეორე კითხვა, რომელზეც ასევე ნაწილობრივ ჩვენ ვისაუბრეთ, მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია იმ საკითხთან დაკავშირებით, თუ როგორ შეაფასებით თანამედროვე საერთაშორისო სისტემას, მასში ძალთა განაწილების მხრივ, ანუ ეს არის უნიპოლარული კლავე, ეს არის ბიპოლარული, ეს არის მულტიპოლარული, თუ რამე სხვა კატეგორიაში შეიძლება მოთავსდეს თანამედროვე საერთაშორისო სისტემა. და ბოლო კითხვა, რომელიც უკვე უშუალოდ აქტორებს ეხება საერთაშორისო ურთიერთობებში, მე მაინტერესებს აი გარდა სახელმწიფოებისა, საერთაშორისო ორგანიზაციების, მრავალეროვნული კორპორაციების და არასამთავრობო ორგანიზაციებისა, კიდევ რომელ მნიშვნელოვან აქტორებს გამოყოფთ? ანუ
თქვენი აზრით კიდევ რომელ საერთაშორისო აქტორებზე შეიძლება საუბარი, რომლებიც გავლენას ახდენენ თანამედროვე საერთაშორისო პოლიტიკაზე. ესენი არის ჩვენი ძირითადი სადისკუსიო კითხვები. Მე მოგიწოდებთ, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც კითხვა, რომელიც თქვენ გაგიჩნდათ ამ ლექციის მოსმენის შემდეგ, მოიტანოთ სასემინარო შეხვედრაზე და ერთად განვიხილოთ. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.